გამარჯობა, მეგობრებო, თქვენ ხართ არხზე Free Crypto Boy. დღეს განვიხილავთ საინტერესო და პერსპექტიულ პროექტს, რომელიც Solana's ბლოკჩეინზეა და რომელსაც ჰქვია Slepogochi Lite. ამ ვიდეოში განვიხილავთ პროექტის ძირითად ასპექტებს. პროექტის შემქმნელებმა გახსნეს airdrop სისტემა, სადაც შეგვიძლია დავაგროვოთ პოინტები. ეს პოინტები მოგვიანებით გადაიქცევა თამაშის მონეტებად აპლიკაციის გამოშვებისთანავე 2025 წლის პირველ ნახევარში. ეს არის წინა ეტაპი, ხოლო მაგალითისთვის შეგვიძლია მოვიყვანოთ Pixel Heroes Adventure, რომელიც ასევე ასეთი სისტემით დაიწყო. თუმცა ჟანრი აქ განსხვავდება, მაგრამ იდეა მაინც იგივეა. შემქმნელებმა გადაწყვიტეს აქტივობის შექმნა Telegram ბოტის მეშვეობით, სადაც ახლა შეგიძლიათ მონაწილეობა მიიღოთ და რაც უფრო აქტიურად იქნებით, მით უფრო მეტს გამოიმუშავებთ, როდესაც პროექტი სრულად გაიხსნება. ამ ვიდეოში განვიხილავთ თამაშის ძირითად ასპექტებს. დავიწყოთ. დავათვალიეროთ Slepogochi Lite თამაშის შიდა მახასიათებლები. თამაში იწყება მონსტრით, რომელიც კარტებს ათვალიერებს. თუ გადავდივართ ჩემს დეკაში, შეგვიძლია შევაგროვოთ სხვადასხვა არსებების კოლექცია, რომლებიც შეიძლება სხვადასხვა რანგისა და სპეციფიკაციის მიხედვით გადანაწილდეს. გვაქვს ლეგენდარული არსებები, ეპიკური და კლასიკური. ეს არსებები შეგვიძლია გავაუმჯობესოთ, როდესაც გვხვდება მათი განმეორებითი ვერსიები. ასე შეგვიძლია შევქმნათ ახალი დონის არსებები. ასევე არსებობს ვირტუალური რესურსების გამოყენება, რათა გავზარდოთ არსებები. რაც უფრო მეტ რესურსს მოვაგროვებთ, მით უფრო მაღალი დონის არსებები შეგვიძლია შევქმნათ. გირჩევთ, რომ ყოველ 8 საათში ერთხელ შესვლა გააკეთოთ, რადგან მაშინ უფასო პაკს მიიღებთ. თამაში სრულიად უფასოდ შეგიძლიათ შეაგროვოთ თქვენი კოლექცია, მაგრამ თუ გსურთ უფრო სწრაფად პროგრესირება, შეგიძლიათ ფულით შეიძინოთ პაკები. გარდა ამისა, გვაქვს სხვადასხვა ლოკაციები, სადაც წარმოგვიდგენენ ახალ მარშრუტებს. სათამაშო პროცესი საკმაოდ მარტივია, რადგან ეს მხოლოდ დასაწყისი ეტაპია, რომელსაც მიზანი აქვს საზოგადოებისთვის ძირითადი კონცეფციის წარდგენა. ლოკაციებს ვაკეთებთ და შეგვიძლია დავამატოთ სხვადასხვა არსებები, რომლებიც ამ ადგილებზე რესურსებს შეაგროვებენ. პროექტის პირველი ტესტი 2025 წლის პირველ კვარტალში იქნება გამოშვებული, როცა უკვე უფრო კომპლექსური მექანიზმები დაემატება. ახლა შეგიძლიათ დაიწყოთ ჩართულობა Telegram-იდან, რათა მონაწილეობა მიიღოთ ბონუსებში და მოიგოთ მეტი პაკი. პროექტი უკვე შესულია 20 ყველაზე მომგებიან აპლიკაციებში, ეს მხოლოდ 10 დღეში. და მე ამ პროექტში მინიმუმ საინტერესო რაღაცეებს ვხედავ. ის მუშაობს Solana's ბლოკჩეინზე, რაც ნიშნავს, რომ აქვს ძლიერი კომიუნიტი და წარმატებული პროექტების პოტენციალი. პროექტი იგეგმებოდა წლების განმავლობაში და ამჟამად ატარებს airdrop-ის მოდელს, რაც, ჩემი აზრით, ყველაზე კარგია საზოგადოებასთან მუშაობისათვის. ამის ტესტირება ნამდვილად ღირს. თუ კი გადაწყვიტავთ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ მოხვდეთ ჩვენს რეფერალურ სისტემაში და დააგროვოთ პოინტები. ყველას გისურვებთ წარმატებას.